რამდენად შეგიძლია შენ ერთგულება ადამიანს, იმდენად შეგიძლია სიყვარული. იმდენად დიდი ტკივილები მოდის შენზე, იმდენად ახლობელი, უახლოესი ადამიანი, რომელიც შეიძლება საკუთარი სულის ნაწილივით გიყვარს და მზად ხარ, რომ მისთვის ყველაფერი გაიღო, საკუთარი სიცოცხლეც კი დათმო, აი სწორედ ესეთი ადამიანი უცებ ბოლომდე გაგწირავს, ბოლომდე გაგიმეტებს, გაგრძნობინებს მართლა, რომ არარაობა ხარ მისთვის. დაუკვირდით, როგორ ადამიანზე ვსაუბრობ, ადამიანზე, რომელიც თქვენი სულის და სხეულის ნაწილივით გიყვართ და მზად ხართ, რომ მისთვის თავით გაწიროთ. აი ესეთი ადამიანი, როდესაც ესე გიღალატებთ და ესე გაგწირავთ, უმძიმესი ტკივილია. ეს არის სულის ტკივილი, რომელიც ნებისმიერ ფიზიკურ ტკივილზე უფრო მძიმეა და გაუსაძლისი.